Მაგაც დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება ჩემი და თქვენი ურთიერთობა, შემოგიერთდით სტუმართან ერთად. მე ძალიან მახარებს ის ფაქტი იმის ფონზე, რომ ძალიან მძიმე და მტკივნეულ თემაზე უნდა ვისაუბროთ. მიხარია ის, რომ ძალიან კარგი სტუმარი მყავს, როგორც გვჩვევია ხოლმე და ამ კუთხით ვარ ნამდვილად განებივრებული, იურისტი, უფლებადამცველი ქალბატონი ანა ჩაფიძე, ანა მოგესალმები. ძალიან მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. დღემშვიდობისა. ტრადიციულად განწყობით ვიწყებ ხოლმე, როგორია განწყობა, როგორია შემერთება, რამე თუ მაშინაც ძალიან დატვირთული ხარ დღის განმავლობაში. განწყობა არის ალბათ გადამწყვეტი, ხო? განწყობა გვეხმარება, რომ ჩვენი ზედაკისრებული ვალდებულებები შევასრულოთ კარგად. განწყობა მითხარი? განწყობა ძალიან კარგი. ზიან ამით როგორ შეეფერება? ზიან თუ ცხელამით? ცხელამით, მაგრამ ზიანი. არ მოქმედებს, თავარია ვარ შემერთები. თუდად არ მოქმედებს ნამდვილად. ძალიან მტკივნეულ თემაზე უნდა ვისაუბროთ, ეს არის ძალადობა, ხო? აი ამ ფაქტებით და სტატისტიკით ნამდვილად არ გვაქვს ალბათ ესე რომ ვთქვათ იმედის მომცემად და მშვიდად ყოფნის საფუძველი. თუმცა ვიდრე ამაზე ვისაუბროთ, ზოგადად პანდემიის პირობებში როგორ მუშაობდით და როგორ აისახა თქვენზე, როგორც პირველ რიგში ადამიანზე, რომ გითხრა ძალიან მოკლედ. მოკლედ, იყო სხვა პლატფორმაზე გადასვლა, მოხსენებათ გვიწევდა დისტანციურ რეჟიმში, ესე რომ ვთქვათ, სამუშაო პროცესი, დისტანციური პროცესები, ვებინარები და ესე შემდეგ, რომელიც ერთგვარი საინტერესო იყო, რაღაც ახალ ტექნოლოგიებთან შეჭიდება იყო და ერთგვარად საინტერესოც იყო, გარკვეული ხარვეზებიც იყო, თუმცა შედეგიანი იყო, საბოლოოდ ნაყოფიერი იყო ის მუშაობა, რაც ამ ხნის მანძილზე გავწიეთ და ჯერ კიდევ დისტანციურ რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას. ხომ არ ფიქრობ, რომ მაშინ როცა ყველაფერი დამთავრდება, ეს დისტანციური მუშაობა რაღაც ნოსტალგიური გახდება, ან დარჩება ჩვენს ყოველდღიურობაში და მას წაშლა არ უწერია. აი მე ვფიქრობ, რომ დისტანციურ რეჟიმზე უკვე დაიწყეს ფიქრი დიდ ორგანიზაციებმა და ზოგადად მთლიანად მსოფლიოში გახდა ამის საჭიროება იმპლემენტაცია დანერგვა მოხდეს უკვე ნაწილობრივ დისტანციურ რეჟიმზე მუშაობის და ნაწილობრივ ადგილზე. თავი ადაპტაცია მოვახდინოთ სწორად, ხო? კი, ადამიანს აქვს ყველაზე ძლიერი ადაპტაციის უნარი შეეგუოს ყველა პროცესს და გადარჩეს, რა თქმა უნდა. თავია სურდეს, ხო და იპოვოს ეს ნიჭი საკუთარ თავში. მოდით გადავიდეთ ამჯერად ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომელსაც ქვია ძალადობა და ძალადობას ვაწყდებით ჩვენ ყოველდღიურად სამწუხაროდ. არ ვიცი, რამდენად ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას ყველა ადამიანს ჩვენი პრობლემა გვაქვს და რამდენად ვართ სოლიდარულები, მაგრამ თქვენ უკეთ ისაუბრებთ. ქალბატონები ერთ-ერთი მოწყვეტი ჯგუფია, ხო, როცა ვსაუბრობთ ძალადობაზე. ასე რომ თავიდან დავიწყოთ და ზოგადად რა არის ძალადობა და ვინ არიან მოძალადეები? დიახ, ვიდრე უშუალოდ გადავიდოდი რა არის ძალადობა, პირველ რიგში ვიტყვი ზოგადად რა იწვევს ძალადობას ქალთა მიმართ და ზოგადად ოჯახში ძალადობას. ჩვენს ეს დამოკიდებულია იმ სოციუმზე და იმ კულტურაზე და იმ სახელმწიფოზე, რაც რა პირობებშიც, რა სოციუმშიც უწევს ქალს ცხოვრება და ნუ შემდგომ განვითარება. ჩვენ შემთხვევაში გენდერული უთანასწორობა, ძალთა არათანაბარი გადანაწილება ქალისა და მამაკაცს შორის იწვევს ზუსტად იმ ძალადობას, რაც ქალების მიმართ მიმდინარეობს. კონკრეტულად უფრო დავკონკრეტდე, გულისხმობ პატრიარქალურ მასკულინურ საზოგადოებაში გვიწევს ცხოვრება, შესაბამისად ამ ძალაუფლების გამოყენება კაცების მხრიდან ხდება, ესე რომ ვთქვათ, ბჭყალებში არასწორად არის გაგებული და ქალების მიმართ დამორჩილების, გარკვეული იძულების, გარკვეული მისი სურვილის საწინააღმდეგოდ რაიმე მოქმედების შესრულებისთვის იყენებს ძალადობას. რატომღაც აი ეს გენდერული უთანასწორობა იწვევს ძალადობას და ზოგადად რა არის ძალადობა? ძალადობა არის შეიძლება იყოს შედეგი ან ნაირსახეობა აქვს ძალადობის შედეგი ან შეიძლება შედეგად მოჰყვეს ფიზიკური, სექსუალური და ფსიქოლოგიური ტანჯვა. ზოგადად ძალადობას აქვს, ეს არის ფიზიკური, ფსიქოლოგიური, სექსუალური, ეკონომიკური ძალადობა. მასში შედის ცემა, წამება, ჯანმრთელობის დაზიანება, ტრეფიკინგიც ასევე არის გენდერული ნიშნით განხორციელებული ძალადობის ფორმა. თუმცა ჩვენ
განსაკუთრებით ბოლო ხანებში ძალიან ხშირად გვესმის გენდერული ბალანსი, ხო? ძალიან ხშირად საუბრობენ, მაგრამ რამდენად შედეგის მომტანია, თუ მაგალითად რამოდენიმე წლით უკან წავალთ, რა შეიცვალა ამ კუთხით და პროგრესი თუ გვაქვს რაღაც საკითხებში, მთელი რიგი საკითხებში, სადმე თუ დააფიქსირებთ თქვენ თავად. დიახ, კი, აი მნიშვნელოვანია ზოგადად როდესაც საუბრობთ ქალთა ძალადობის პრევენციაზე, მნიშვნელოვანია აღინიშნოს ერთ-ერთი პრევენციული ღონისძიება საკანონმდებლო ბაზა. და ზუსტად 2006 წელს საქართველოს მიიღო კანონი ქალთა მიმართ ან ოჯახში ძალადობის აღკვეთის, მსხვერპლთა დაცვის და დახმარების შესახებ საქართველოს კანონი და ის ამ 2006 წლიდან დღემდე იხვეწება და 2020 წელს განხორციელდა ბოლო ცვლილება. და რას გულისხმობს ეს კანონი? ეს კანონი გულისხმობს ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციას, მსხვერპლთა დაცვას, რომელსაც უკვე მიადგათ გახდნენ ძალადობის მსხვერპლები, მათი დაცვა როგორ ხდება, დაცვის მექანიზმები და პროცედურები და მნიშვნელოვანია აქვე სანამ უშუალოდ ამ კანონზე გადავიდოდეთ, მე ვახსენე რომ 2006 წელს მივიღეთ ეს კანონი, მაგრამ იქ განხორციელდა ბევრი ცვლილებები იმის მიხედვით, რა საჭიროებაც დადგა ჩვენს სახელმწიფოში. აქედან აი მაგალითისთვის გახდა საჭირო ძალადობის სტატისტიკა იმდენად მზარდი იყო, მაგალითად დაცვის მექანიზმები შემოვიდა უკვე, შემაკავებელი და დამცავი ორდერები, რომელზეც მე ქვემოთ ვისაუბრებ ცოტა და აი მანამდე ამ 2006 წლიდან დღემდე ასევე 2011 წელს ევროპის საბჭომ მიიღო კონვენცია ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის აღკვეთის შესახებ კონვენცია, სტამბულის კონვენცია და არის ცნობილი. ზუსტად აი 2006 წლიდან ჩვენი კანონმა განიცადა ცვლილებები ზუსტად რო შესაბამისობაში თანხმიერებაში მოსულიყო სტამბულის კონვენციასთან, რომლის რატიფიცირებაც ჩვენმა სახელმწიფომ მოახდინა 2017 წელს. და ზუსტად აი დღემდე განხორციელებული ცვლილებები თანხმიერებაშია იმ სტამბულის კონვენციასთან და ეს ერთ-ერთი პრევენციული ღონისძიება არის იმ კუთხით, რომ ქალები იქნენ დაცული და მოხდეს პრევენცია ძალადობის. და ზოგადად შემიძლია ვისაუბრო, რას მოიცავს ზოგადად სტამბულის კონვენცია უფრო კონკრეტულად თუ ხდება. შეგვიძლია გითხრათ ძალიან მეტად, იგივე მოდელი პირობითად ზუსტად თუ იდენტურია, რამდენად არის ჩვენ რეალობას მორგებული, ხო? დიახ, ზუსტად ჩვენს რეალობას არის მორგებული. სტამბულის კონვენციაში არის განსაზღვრული ძალადობის პრევენცია, რომელიც უნდა დაიწყოს ადრეული ბავშვობიდან, ბიჭებთან და გოგონებთან, ბავშვებთან, რომ სწორი ღირებულებების ჩამოყალიბება მოხდეს, არაძალადობრივი კომუნიკაცია, გენდერული თანასწორობის ბალანსის დაცვა ადრეული ასაკიდან უნდა მოხდეს, ხო? ხდებოდეს როგორც ოჯახი, ასევე სასწავლო დაწესებულებები, ხო, მანამდე. სასწავლო დაწესებულებები, დიახ. და ზუსტად აი ამ კონვენციასთან შესაბამისობაში ზუსტად ეხლა 2020 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედდება ჩვენს ეროვნულ კანონმდებლობაში, რაც უკვე ვახსენე კანონი, ქალთა მიმართ ძალადობის ან და ოჯახში ძალადობის აღკვეთის და მსხვერპლთა დაცვის და დახმარების შესახებ კანონში შევიდა ცვლილება, რომლითაც სახელმწიფო უზრუნველყოფს საგანმანათლებლო დაწესებულებებში, სკოლებში და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში, საგანმანათლებლო პროგრამებში აი ამ პრევენციის ძალადობის პრევენციის კომპონენტის შეტანას, რომელიც ამოქმედდება კანონის ყოველ შემთხვევაში ეს არის გაწერილი 2020 წლის 1 სექტემბრიდან. დაგვიანებული ხომ არ არის, სანამდენად შეიძლებოდა ეს უფრო ადრე დანერგილიყო და ქონდა სახელმწიფოს ამის რესურსი ანა. თუნდაც იგივე ახსენეთ, რომ ზარდი და ცუდია სტატისტიკა, რომელიც სახელმწიფომა ძალიან კარგად იცის, ხო? აი მე ვიტყოდი, რომ ზოგადად ძალადობის პრევენციის კუთხით გადადგმული ნაბიჯი არასოდეს არ არის გვიანი, იმიტომ რომ ჩვენ თუ თქვით, რომ ეს არის გვიანი და ადრე უნდა გაგვეკეთებია და ეხლა უნდა გავჩერდეთ ამის არა მე არ ვამბობ რომ უნდა გავჩერდეთ, მაგრამ იყო თუ არა შესაძლებელი რომ ცოტა ადრე დაეწყო. რამდენადაც ეს დაკავშირებულია ალბათ გარკვეულ პროგრამების შემუშავებასთან, ადამიანურ რესურსთან. არ ვიცი, რამდენად სახელმწიფო ამისთვის მანამდე მზად იყო. ფაქტია, რომ ეხლაც როდესაც ცვლილება შევიდა, ამოქმედება ხდება 1 სექტემბრიდან და რა შედეგებს დადებთ ეს
ესვლილება. ესვლილება როგორი მოლოდინია? მე ძალიან კარგი მოლოდინი მაქვს ზოგადად ადრეული პრევენციაზე, როდესაც საუბრობთ, ყოველთვის არის შედეგის მომტანი, როდესაც სანამ მოხდება ძალადობა, მანამდე გავაკეთებთ ჩარევებს და ზუსტადაც ადრეული ბავშვობიდან დავიწყებთ იმ ხარვეზების აღმოფხვრას, რაც ბავშვის სწორად განვითარებას უწყობს ხელს და ზუსტადაც აი ჩვენი დღევანდელი პრობლემა, რატომაც პატრიარქალური და მასკულინურ საზოგადოებაში გვიწევს ცხოვრება და ზოგადად გენდერული უთანასწორობასა აქ ადგილი ზუსტად სათავეს იღებს ბაზისური რწმენებიდან, რაც აღზრდიდან მოდის უკვე, ხო? დიახ, ალბათ თქვენ დამეთანხმებით, რომ ჩვენ სხვა თაობა გვყავს და განსაკუთრებულები არიან. და ეს მუშაობა მათთან ადრეული ასაკიდან უფრო შედეგის მომტანი იქნება, ხო? ხო, ყოველთვის მე არ განვასხვავებ არც დავუშვათ ჩვენი თაობის ბავშვებს, ახლანდელი თაობის ბავშვებს, უბრალოდ აქ გვიწევს უბრალოდ განსხვავებული ეპოქაში ცხოვრება, ინტერნეტის ხელმისაწვდომობა, მაღალ ტექნოლოგიური საშუალებები გვაძლევს ინფორმაციის, Google-ით მოპოვების, მაგრამ მე ჩემი ბავშვობისას Google-ი საერთოდ არ ვიცოდი, საერთოდ ინტერნეტიც არ ქონდა, ხელმისაწვდომობა იყო წირი და შეზღუდული, ხო? და აქედან გამომდინარე უფრო მეტი საშუალება აქვს და უფრო მეტად ესე რომ ვთქვათ ხდება არაფორმალური განათლების კუთხით ბავშვების ესე რომ ვთქვათ ინფორმაციის მიწოდება არაფორმალური განათლების მეშვეობით კუთხით ამ მეთოდით. ასე რომ ანა მოკლედ ესეც მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარი და მithomდეს ეს გადაცემისთვის უცხო ნამდვილად არ არის და ხშირად როდესაც უფლებადამცველები მსტუმრობენ ხოლმე ისინი აღნიშნავენ რომ ჩვენ გვაქვს კანონები, მაგრამ არის ისეთი კანონები, რომელიც არის კანონი კანონისთვის და აღსრულების საკითხში მოვიკოჭლებთ ხოლმე. აი ამ კუთხით როცა ვსაუბრობთ ქალთა უფლებებზე არსებული კანონები, რამდენად არის ქმედითი და რამდენად გვიცავენ ჩვენ ზოგადად სამართალდამცველები. დიახ, აი მე გეტყვით რომ აი კვლევა ჩატარებული გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ ზუსტადად აჩვენა რომ 2008 წლის შემდგომ ძალიან გაიზარდა ქალების ძალადობის მსხვერპლი ქალების მიმართვიანობა და აი პროკურატურის ბოლო კვლევა რომელიც არის 2019 წლის მონაცემებით 99%-ით არის გაზრდილი მიმართვიანობა მაგალითად 2018 წლიდან 2019 წლამდე ამ შუალედში. აქედან გამომდინარე ეს არის იმის მაჩვენებელი, ზოგადად რა არის სტატისტიკა. სტატისტიკა გვიჩვენებს ჩვენს მიერ გატარებული პრევენციული ღონისძიებები და ჩარევები, ინტერვენციები რამდენად არის შედეგზე ორიენტირებული. აქედან გამომდინარე სტატისტიკა აჩვენებს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სტატისტიკა რადგან გვაქვს საკანონმდებლო ბაზა, რადგან ყურადღება გამახვილდა სახელმწიფოს მხრიდან და ძალიან ინტენსიური მუშაობა მიდის ამ კუთხით, ზუსტადაც აისახა მიმართვიანობის გაზრდაში. და ზუსტადაც აი შემაკავებელი და დამცავი ორდერების დანერგვა ზოგადად როგორც სწრაფი რეაგირების მექანიზმი ძალადობისგან ქალის დაცვის და ზოგადად ოჯახში ძალადობის აღსაკვეთად არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და ძალიან კარგად მუშაობს. დიახ, აი შემაკავებელი ორდერი როდესაც ხდება ქალთა მიმართ ძალადობა ან პარტნიორისგან, ვისგან თქვენ დასვით შეკითხვა თავიდან, რომ ვისგან მომდინარეობს ზოგადად ძალადობა. ძალადობა მომდინარეობს ძირითადად ინტიმური პარტნიორისგან, ოჯახის წევრისგან და ასევე სხვა გარე ოჯახის გარეთ პირიდან და განხორციელებულია და აისახება სექსუალურ ძალადობაში, ფიზიკურ ძალადობაში, ფსიქოლოგიურ ძალადობაში, ადევნებაში, სექსუალურ შევწრობაში, ასე შემდეგ. როდესაც პოლიციაში შედის შეტყობინება, ძირითადად ვრეკავ 112-ზე, როდესაც ხდება ესეთი ფაქტი, ან მეორე ნომერი არის 116-0016, რომელზეც ეს არის ცხელი ხაზი, სადაც კონსულტაციას აწვდიან მსხვერპლებს და ასწავლიან იმ პროცედურებს, რა უნდა გააკეთონ, რა ვის უნდა მიმართონ და როგორ. და როდესაც 112-ში შედის შეტყობინება, პატრული ცხადდება ადგილზე, იდენტიფიცირებას ახდენს შემთხვევით, შესაბამისად ხდება შესაბამის საცხოვრებელი უბნის მიხედვით არის განყოფილებები პოლიციისა და ხდება გადამისამართება, იქ ხდება გამოკითხვა მსხვერპლის ცალკე მოძალადისგან, სავარაუდო მოძალადისგან განცალკევებით, გამოკითხვის შემდგომ, როდესაც ჩვენ გვაქვს სახეზე ფიზიკური ძალადობა, ეს კიდე უფრო ისეთი
იწყება გამოძიება სისხლის სამართლის წესით და ასევე პარალელურად იწერება შემაკავებელი ორდერი, რომელიც არის ერთ თვემდე ვადით და მოძალადეს ეკრძალება მსხვერპლთან მიახლოება სატელეფონო ნებისმიერი საკომუნიკაციო საშუალებით დაკონტაქტება, ეზღუდება კი არა ეკრძალება და მისი დარღვევისთვის არის გარკვეული ადმინისტრაციული სახდელები დაკისრებული. რაც შეეხება დამცავ ორდერს, რომელიც მე ვახსენე, დამცავი ორდერი უკვე არის სასამართლოს პრეროგატივა. შემაკავებელი ორდერი მხოლოდ ერთი თვის ვადით შეუძლია გამოწეროს პოლიციის მუშაკმა, თანამშრომელმა, რომელიც მოძალადეს სავარაუდო მოძალადეს შეუძლია გაასაჩივროს 3 დღის ვადაში სასამართლოში და ასევე მნიშვნელოვანია დამცავი ორდერი, როდესაც ჩვენ ერთი თვე ვფიქრობთ, რომ არ არის საკმარისი და შეიძლება ზოგი მოძალადე ელოდება ერთი თვის დასრულებას და შემდგომ უკვე კიდე ახორციელებს მის ძალადობრივ ქმედებას მსხვერპლის მიმართ. აქ შეიძლება გამოყენებული იქნეს დამცავი ორდერის საშუალება, რომელიც 6 თვემდე ვადით შეიძლება იქნეს ამოწერილი და სასამართლო ან 3 თვის ვადით დააკმაყოფილებს ამ განცხადებას და შემდგომ უკვე შეუძლია კიდევ ერთი 3 თვით გააგრძელოს ეს ვადა. დიახ, შემაკავებელი და დამცავი ორდერების გამოყენება არის ძალიან, ესე ვთქვათ, ეფექტური არის, კი ნამდვილად ეფექტური არის, ვერ ვიტყოდი. უბრალოდ აქ არის მინდა შევეხო ხარვეზებს დავუშვათ შემაკავებელი ორდერის ამოწერის პროცედურა არის კარგი იქნება თუ კი ამას აღმოიფხრება, როდესაც მსხვერპლი არის დათრგუნული და მიდის პოლიციაში, იქ უწევს დავუშვათ 4-5 საათით ლოდინი, მაგალითად, იმიტომ რომ ხდება შეჯერება პოლიციის განყოფილებაში პროკურორთან, ესე შემდეგ, ეს პროცედურები იმდენად ხანგრძლივი არის, რომ ხდება მსხვერპლის კიდევ უფრო დაძაბვა და გადაღლა და ისედაც სტრესულ მდგომარეობაშია. კარგი იქნება თუ კი შემჭიდროვებულ ვადებში მოხდება სწრაფად ამოწერა, იმ ტექნიკური საკითხია მართალია, მაგრამ შეიძლება უბრალოდ გახდეს ესე რომ ვთქვათ შემაფერხებელი, რომ მსხვერპლმა მიმართოს პოლიციას. თქვენ სტატისტიკა ახსენეთ და ბრძანეთ, რომ მიმარჩენობა მოიმატა, ხო, სტატისტიკა. მეტყველებს, რომ ქალთა მხრიდან მიმარჩენობა, რომ რას უკავშირებთ, როცა ქალბატონებს უკვე არიშინიათ, ხმამაღლა ისაუბრონ პრობლემებზე და რამდენად ხშირია, ან თუ ქონიათ შემთხვევა, როცა უშუალოდ სამართალ დამცავის მხრიდან იყო რაიმე ტიპის უარყოფითი დამოკიდებულება მსხვერპლისადმი. ეს აფერხებს თუ არა და არის თუ არა, ასე ვთქვათ, შიშის მომგვრევის ხვალებისთვის პრობლემებით მიმართონ შემდგომ სამართალ დამცავებს. მათი გოლგრელი დამოკიდებულება არაერთ გზის მსმენია, მე სამწუხაროდ მათზე. ეხლა მე ბოლო წლების შემთხვევებს მოგახსენებ. ზოგადად, როდესაც მე ვახსენებ, საპატრულო ეკიპაჟი მოდის სავარაუდო მსხვერპლთან, ვიდეო კამერით მოდის, აბსოლუტურად აი შემოსვლისთანავე იწერება ყველაფერი. ეხლა დაიხვეწა ეს ტექნოლოგიები, რომ არ კონდეს რაიმე დავუშვათ შეიძლება პროვოკაციულ ან რაღაც ისეთ შემთხვევებს. ამიტომ ვიდეო კამერით ხდება ყველაფრის გადაღება, აქედან გამომდინარე იქ გამორიცხული არის მინიმუმამდე არის დაყვანილი, რაც შეეხება პოლიციის განყოფილებებში, იმდენად მკაცრი ნება არის და ესე იგი დანერგილი არის უკვე, რომ განსაკუთრებით სენსიტიურები უნდა იყვნენ ამ ქალთა მიმართ ძალადობის მიმართ, ხო? აი დამოკიდებულებაც, ну, აი რაც მოგახსენეთ, ეს არის რომ დამღლელია 5 საათით ეს გაწელილი პროცედურები, თუმცა აქვე კიდე უნდა აღვნიშნო, არ ხდება დავუშვათ უფლებების უფრო, ესე რომ ვთქვათ, განმარტება მსხვერპლის მიმართ, რა უფლებები აქვს, რითი შეუძლიათ ისარგებლონ და აქვე შევეხები კრიზისულ ცენტრებს და თავშესაფრებს, აი მსხვერპლთა დაცვის კუთხით, ხო? აქ ჩვენ გვაქვს კრიზისული ცენტრები თბილისში, გორში, მარნეულში და ქუთაისში და ოზურგეთში, ასევე და რა არის მათი ფუნქცია? კრიზისული ცენტრი და არის თავშესაფარი. თავშესაფარი არის სიღნაღში, თბილისში, გორში და ქუთაისში. თავშესაფრის ფუნქცია არის, როდესაც მსხვერპლს არ აქვს საცხოვრებელი ადგილი, არ იცის სად წავიდეს, აი ამ შემთხვევაში ხდება მსხვერპლის სტატუსის მინიჭებიდან და მსხვერპლის სტატუსი. ეს ხანგრძლივ პროცესებს მოიცავს მსხვერპლის სტატუსის მინიჭება. არა, აი დავუშვათ, როდესაც შემაკავებელი ორდერის ამოწერა ხდება, უკვე ითვლება, რომ პირი არის მსხვერპლი. აქედან გამომდინარე, მას აქვს უფლება ისარგებლოს თავშესაფრით, საკვებით, იურიდიული, სამედიცინო, ფსიქოლოგიური
სერვისებით, თავის შვილს დავშვათ თუ კი ოჯახის წევრი ახლავს თან ორივე ან ორივე ან სამივე არ აქვს მნიშვნელობა რამდენიც არის წევრი რაოდენობას განწესებული იქნებიან შეფარებული თავშესაფარში. და რა ვადებს მოიცავს ანუ მაქსიმალურად შეიძლება დაყოლდან 6 თვემდე, ხო, თუმცა ერთი თვით ხდება, შეიძლება მსხვერპლს ჭირდებოდეს იმის მიხედვით რა საჭიროებაც უდგას და კრიზისული ცენტრი არის, როდესაც მსხვერპლი უარს ამბობს, არ უნდა თავშესაფრის სარგებლობა, მაგრამ გადაუდებელი სამედიცინო ან აი ბაზისური დაკმაყოფილების საშუალებები უდგას წინ კრიზისული ცენტრი, ესე რომ ვთქვათ, მოკლე ხნით ამ სერვისის მიღების ვადაში ათავსებს კრიზისულ ცენტრში და რაც შეეხება უბრალოდ აქვე მინდა მივაბა თავშესაფრებში ეს არ არის საკმარისი მოკლედ ეს არ არის საკმარისი იმიტომ რომ ბოლო შემთხვევა რომელიც ჩემი პრაქტიკიდან შემიძლია ვთქვა მაგალითად პოლიციის თანამშრომელმა არც კი შესთავაზა თავშესაფარი და უთხრა რომ ადგილები არ არის. აი ადგილების სიმწირი არის და კიდევ აი დავშვათ თუ კი ქუთაისში ცხოვრობს მაგალითად მსხვერპლი, რომელიც მაგალითად თავისი სამუშაო ადგილი აქვს ან ასე შემდეგ. მას შეიძლება მოუწიოს რომელიც თავშესაფარიც არის თავისუფალი ან გურში, ან თბილისში. ეს კიდევ უფრო მატრამირებელია, როდესაც ახალ გარემოში ხდება მაგალითად ქუთაისიდან გურში ხდება. და პარალელურად კარგავს სამსახურს. ხო, აი შეიძლება ვერ გადიოდეს დავშვათ მის სივრცეში. აი ეს არის პრობლემა, ადგილების სიმწირე და ზოგადად თავშესაფარში, ხო, აი ამის განმარტება პოლიციის მხრიდანაც საბედნიეროდ მას არ ჭირდებოდა თავშესაფარი, მაგრამ განმარტებითაც არ გამოკითხვა არ მომხდარა. რაღაც ტექნიკური ხარვეზები დავარქვათ, არის ხარვეზები ამ კუთხით, თუმცა ერთიანობაში მისასალმებელია, რომ თავშესაფრები კრიზისული ცენტრები არსებობს და შესაბამისობაშია საფრთხის კონვენციასთან და რატომ გაიზარდა მიმართვიანობა კიდე ერთხელ ხაზს გაუსვამ, რადგან არის საკანონმდებლო ჩარჩო ყურადღება გამახვილდა ზუსტად ქალთა ძალადობის მიმართ გატარებული რეფორმა, ბევრი რეფორმა გატარდა, თუნდაც შემაკვებელი რაც უკვე ვახსენე, დამცავი ორდერები, კრიზისული თავშესაფრები და ასე შემდეგ, ამან განაპირობა ქალებმა და რაც უფრო მოხდა იმის განმარტება, რა არის ზოგადად ძალადობა. ზოგჯერ შეიძლება ქალი განიცდიდეს ოჯახში, იყოს ძალადობის მსხვერპლი, თუმცა ის ვერ აღიქვამდეს ამას, ეს მიაჩნდეს ნორმად. და როდესაც ამაზე მიდის საუბარი, აი სატელემედია ძალიან დიდი როლი აქვს ძალადობის პრევენციის გატარებაში, თვალსაზრისით, ზუსტად აი სატელევიზიო გადაცემებში, ზუსტად აი როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, ეხლა რა არის ძალადობა, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა რას გულისხმობს? ცემა არ არის, მარტო ცემა, ეს არის ფიზიკური ფორმებზე დავუბრუნდები, ისევე ფიზიკური ძალადობაში შედის თავისუფლების უკანონო აღკვეთა, როდესაც უზღუდავენ გადაადგილებას, მაგალითად არის ასეთი შემთხვევები, დღესაც არის ასეთი შემთხვევები, ცემა, ჯანმრთელობის დაზიანება, ფსიქოლოგიურ ძალადობაში შედის მუქარა, შანტაჟი, რომელიც ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე მოქმედებს და დასტრესილი არის ადამიანი, განიცდის ტანჯვას და ღირსების შემლახავი არის ის ფსიქოლოგიური ზეწოლა, რაც მომდინარეობს მსხვერპლიდან. და ასევე შევეხები იძულება არის ერთ-ერთი ფორმა ქალთა მიმართ ძალადობის, რაც გულისხმობს მისი ნების საწინააღმდეგოდ განხორციელებულ მტკივნეულ ქმედებას. ისეთი როგორიც შეიძლება იყოს? ნადრევი ქორწინება დაუშვათ, ნადრევი ქორწინება, რომელიც შეიძლება გოგონას ნების საწინააღმდეგოდ რა თქმა უნდა ხორციელდება, ეს არის იძულება. ან გარკვეული მაგალითად თუნდაც დაუშვათ სექსუალური აქტი, მაგალითად პარტნიორის საწინააღმდეგოდ. ესეც არის მისი ნების საწინააღმდეგოდ ხდება, რომელიც ასევე არის ძალადობის ერთ-ერთი ფორმა. და მნიშვნელოვანია ეკონომიკური ძალადობას შევეხები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის საკვებით, საცხოვრებლით და ასევე რაც შრომის უფლების შეზღუდვაში. აი ჩვენ ვიცით, რომ დღეს მაგალითად პარტნიორები ან
მეუღლეები, მამრობითი სქესის წარმომადგენლები, მათ მეუღლებს უზღუდავენ შრომის უფლებას, მაგალითად, რომ სამსახურში თავის პროფესიული რეალიზება გააკეთოს. ეს არის ერთ-ერთი ეკონომიკური ძალადობა და ასევე თანასაკუთრებაში არსებულ ქონებაზე წვდომის შეზღუდვა. აი დავშვათ როდესაც თანაცხოვრების ქორწინების შემდგომ შეძენილი ქონება, ვიცით, რომ სამოქალაქო კოდექსით ითვლება თანასაკუთრებად, თუმცა წვდომა ამ საკუთრებაზე შეზღუდული აქვს ქალს. აი ეს არის ეკონომიკური ძალადობა და წვიტავს მამაკაცი თავის ნებას სურვილის მიხედვით. ამ განაპირობებს, რომ ამდენ საუბრობენ ძალიან ბევრი ინფორმაცია უკვე, მაგრამ ეს რაღაც თითქოს დამკვიდრებული ტრადიცია არადა არ ირღვევა და ან აუცილებლად ვისაუბროთ იმასაც, რომ ქალები, მსხვერპლი ქალების მიმართ ყველაზე ნაკლებად არიან სოლიდარულები. რა განაპირობებს, როგორ ფიქრობთ? ძალიან მტკივნეულია, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, რომ რეალურია. კი, ნამდვილად ისე არის. გაეროს ქალთა ორგანიზაციის და საქსტატის ერთობლივი კვლევის თანახმად, რომელიც 2018 წელს ჩატარდა, ძალიან ისეთ საინტერესო სტატისტიკას აჩვენებს. ქალების 22% და მამაკაცების 31% მიიჩნევს, რომ ნორმა არის ქალების ცემა ოჯახში. იმიტომ რომ ამას იმსახურებს ქალი, თავად ქალების 22% ფიქრობს ამას, რომ და ეს მოდის იმ ბაზისური რწმენებიდან, რაც მე ვახსენე, რომ ქალს და მამაკაცს აქვს გარკვეული როლები ჩვენ სოციუმში გადანაწილებული, ქალი უნდა იყოს დამჯერე, ბავშვებს უნდა უვლიდეს, უნდა იყოს სახლში, თან უნდა მუშაობდეს, თან უნდა ბავშვებს უვლიდეს, სახსალაგებდეს, კერძებს აკეთებდეს და ერთ-ერთი კვლევის ნარატივი არის ესეთი, რომ როდესაც კაცს არ დაახვედრებ საჭმელს, ბუნებრივია ის გცემს. აი ეს თემა მოდის ქალებიდან და ეს მოდის ბაზისური რწმენიდან. და ასევე ფაქტიურად ქალები 1/4 და კაცების თითქმის ნახევარი ამავე კვლევის თანახმად თვლის, რომ კაცს უნდა დაემორჩილოს მიუხედავად იმისა, ის ეთანხმება თუ არა მამაკაცის გადაწყვეტილებას. აი ეს ყველაფერი მოდის ჩვენი დამკვიდრებული კულტურიდან, იმ პატრიარქალური წყობიდან, რაც გვაქვს და აქ უკვე სამუშაოა და აი არ შემიძლია. ძალიან ბევრია ის ზუსტადაც ადრეული ბავშვობიდან, რომ აი ადრეული ბავშვობიდან უფრო მეტად ეფექტური არის ჩარევა, იმიტომ რომ უკვე როდესაც ადამიანი ყალიბდება, ძალიან რთულია და თითქმის შეუძლებელია ფსიქოლოგების შეუცვალო ის ბაზისური რწმენები, რაზეც გაიზარდა და აქვე არ შემიძლია არ შევეხო ამ კანონის თანახმად საქართველოს კანონი, რაც ვახსენე ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის აღკვეთის სხდომდაცვის და დახმარების შესახებ, რომელიც თანხმიერებაშია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ევროპის საბჭოს კონვენციასაც ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის აღკვეთის თან მიმართებაში ეს გულისხმობს მოძალადისთვისაც სარეაბილიტაციო კურსების გავლის აუცილებლობას. საქართველოში რამდენად ხდება? დიახ, საქართველოში ჩადებულია ეს კანონში და უნდა ამოქმედებულიყო 2015 წელს, თუმცა რატომღაც ჯერ არ არის ის ინფრასტრუქტურა, ის სარეაბილიტაციო ცენტრი, სადაც გაივლის მოძალადე ამ სარეაბილიტაციო კურსის კანონის მიხედვით რა სავალდებულო იქნება დამცავი ორდერი ვახსენე მე, სადაც როდესაც დამცავი ორდერი გამოიწერება, ზოგადად დამცავ ორდერში არის გაწერილი რა ეკრძალება მოძალადეს და ასევე უნდა იყოს და ასე არის ჩადებული კანონში ვალდებულება სარეაბილიტაციო კურსის სავალდებულო გათვლაზე. უფლება და მისი სურვილი არა, მისი სურვილი აღარ არის უკვე როდესაც დამცავი ორდერი ამოწინებს ხომ ქალის სურვილს. დიახ, და აი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება იქნეს მიქცეული ზოგადად არა მხოლოდ ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციაზე, ასევე უნდა ვიმუშაოთ მოძალადეების ცნობიერების ამაღლებაზე, რომ მათმა ქცევის შეცვლის კორექცია მოხდეს მათი ქცევის და ასევე მე შევეხები, რომ 2022 წლიდან ამოქმედდება 1 იანვრიდან ეს სიახლე, ეს არის კომპენსაციის მიღება ძალადობის მსხვერპლი ქალების მიერ. სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს კომპენსაციის მიღება, რომელსაც მიადგა ზიანი, რომელიც გახდა ძალადობის მსხვერპლი, შესაბამისი კომპენსაცია, რომელიც ასევეა ევროსაბჭოს ამ კონვენციით განსაზღვრული და ჩვენთანაც უკვე ჩაიდო კანონში, თუ კი მაგალითად სასამართლო წესით
და სხვა წყაროებიდან კომპენსაციას ვერ მიიღებს, რა ზიანიც მიადგა იმის სანაცვლოდ, სახელმწიფომ უნდა აუნაზღაუროს და ეს ცვლილება შევა 2022 წლის 1 იანვრიდან. კანონით ასე არის გაწერილი. ვნახოთ რა იქნება, შეიძლება გადავადდეს, შეიძლება არ გადავადდეს. თუმცა აუცილებელია, ხო? აუცილებელია, იმიტომ რომ უჭირდება როდესაც განიცდის ძალადობას ქალი, მისი აღდგენისთვის ასევე მნიშვნელოვანია ფინანსური, ესე რომ ვთქვათ, ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან და ბუნებრივია მის რეაბილიტაციაში, ასე რომ ვთქვათ, ძალიან დიდ როლს თამაშობს ფინანსური მდგომარეობაც. ანა, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ და მოდით შევჯერდეთ და შევაჯამოთ დღევანდელი ეთერი. ის ძალადობის სახეები, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, თუ კი ვიყურებენ ახლა ქალები გადაცემის ჩანაწერს, აუცილებლად იხილავენ სხვადასხვა სივრცეებში და რაიმე ტიპის ძალადობის მსხვერპლი ოდესმე მაინც ყოფილან ან ახლა არიან. ვის უნდა მიმართონ, როგორ უნდა მიმართონ და რამდენად დაიცავს მას კანონი და იქნებიან უსაფრთხოდ. კი, ნამდვილად, როდესაც ხორციელდება ძალადობა, აუცილებლად უნდა გააკეთონ შესაბამისი რეაგირება, ეს იქნება 112, 116 სადაც ცხელი ხაზია და მიიღებს საკონსულტაციო მომსახურებას, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ძალადობაზე მოხდეს შესაბამისი რეაგირება, რადგან ეს აისახება მე ჩვენს მომავალ თაობაზეც, ხო, ბავშვებს რა მაგალითს ვაძლევთ, ხო, იმიტომ რომ ჩვენ მშობლები ვართ, მოდელები, მათი როლური მოდელები, რომლებიც მე უყალიბდებით ბავშვები ბაძავთ მშობლებს, ხო? თუ კი ჩვენ ვითმენთ ჯერ ჩვენ ფსიქოემოციურ მდგომარეობას ანადგურებს ეს ყველაფერი და მე უკვე როგორც პიროვნება ვნადგურდებით, ხო? და აქედან გამომდინარე გავლენას ვახდენთ ბავშვებზე, ხო? თუ ბავშვები არიან ოჯახში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ძალადობის დამარცხებისთვის, რომ დავამარცხოთ ძალადობა, ჩვენი წვლილი ფასდაუდებელია თითეული იმ ადამიანის, ვინც განიცდის ძალადობას, აუცილებელია ამაზე განაცხადოს თავისი მომავლისთვის, თავისი კეთილდღეობისთვის და ასევე იმის შესაჩერებლად, რომ ძალადობა აღარ გქონდეს, თუმცა ეს მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი, უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით. ანა, ძალიან ბევრს საუბრობდნენ, მოკლედ რომ გითხრა, პანდემიის ჟამს მოიმატა ძალადობა. რამდენად შეესაბამება სიმართლეს, ან თუ არსებობს სტატისტიკა საქართველოში? დიახ, მოგახსენებთ, ესე იგი ოფიციალური სტატისტიკა შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯერჯერობით არ არის ამის სტატისტიკა, თუმცა ის ორგანიზაციები და მათ შორის ჩემი ორგანიზაციები, სადაც მე ვმუშაობ და ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან, ასევე სპეციალისტებიდან, სამართალდამცავების მონაცემებით რეგიონებში განსაკუთრებით მომატებულია მომართვიანობა ოჯახური ძალადობის ფაქტების. ანუ შეესაბამება ეს ყველაფერი სიმართლეს ან დამთხევა ხო, აი ვერ გეტყვით ეს რა არის, იმიტომ რომ რადგან ოფიციალური სტატისტიკა არ არის, რაც მტკიცებულება შეიძლება მოვიშველიო მტკიცებულებად, ისე, მაგრამ ჩემი პრაქტიკიდან და ასევე ჩემი კოლეგების და ორგანიზაციების, რომლებიც ამ თემატიკაზე მუშაობთ, ნამდვილად არის მომართვიანობა და რამდენად გაზრდილია ეს უკვე შესაძლებელია უკვე სტატისტიკურ ჭრილში. ასე რომ ვისურვოთ ისეთი გარემო, სადაც არ ვიძალადებთ ერთმანეთზე და უფრო მეტად ვიქნებით ტოლერანტულები, შემწყნარებლები და უფრო მეტად გვეყვარება ერთმანეთი. ანა, ბედნიერ დღეს გისურვებ, დიდი მადლობა თქვენ ამერიკისთვის. ვისურვებდი რომ არ დაგჭირდეს მიმართვიანობა, მაგრამ მიმართვიანობის შემთხვევაში მოგვარდეს თითოეული ქალის და არა მხოლოდ ქალის, ზოგადად იმ ადამიანების უფლებები, რომლებიც ერთხელ მაინც ყოფილან რაიმე ტიპის ეწოლის მსხვერპლი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, დროებით დაგემშვიდობებით. სრულფასო ტელემაყურებლობა გადაცემის სტუმარი გახდათ ანა ჩაფიძე, იურისტი უფლებადამცველი, შავი სონებს და ამჯერად სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით, დროებით.